დურაბ სამადაშვილი, ხმაურიანი დღეები. ინსცენირების ავტორი და დამდგმელი რეჟისორი ლევან ლორთქიფანიძე. ხმის რეჟისორი რომეო ტერგრიგორიანი. მუსიკა ნიკო ფაჩუაშვილისა. მსახიობები გივი ჩუგუაშვილი, თემურ ნაცვლიშვილი, გოგა პიპინაშვილი, გოგა გორგასანიძე, კახა ჭოლაძე, გიორგი ცინაძე, ნიკა წერედიანი, ჯემალ მელხაძე. აი ეს ტრაილერი მარნეულში ყოფ ჩასაცილებს. იქ კლიენტი დაგხვდება, გადათურთავს ამ დამპალ ქაღალდს თავის მანქანაში, ფულს მოგცემს და ჰაიდა აზერბაიჯანში. როგორ არწორებს გოიმოშენა. არადა, დილას ბენზინის ფული მამაჩემს ავახია. უკაპიკოს ვარდო. აუ, სხვა კასეტა არა, გაქვს ჩაიქრომა. აქ სადმე გამოჩერებ და იშხანელებს გიყიდი, არ გინდა? რამდენი შეგხვდება? 4000-მდე. სათითაოს? სათითაოს არა ეს და ტოლმა. სამკაცზეო. კარგი ფეხიებს, ძმაო. სხვა არაფერში არ ვარგიხარ. როდემდე უნდა იყო ჩემი სათრები? ალბიქსი ვაჩვენე პოლიციას. რატო პაუზა? პოლიციის ჟურნალისტი ვარ. ოღონდ ხელფას სხვა იღებს. ვაუ. დღეს არ დავლიოთ, ა? კოსტუმი მაქვს საყიდელი. ოფიციალური ბაზარია. ვაუ, ისთან ძმაო. ატომ ბუხუტისთან და ცნობილ მინეტოლოგთან ვარ დაპატიჟებული. არ მევიდოდი, მაგრამ მამაჩემს გაუტყდება მთელი მაგისი თანამშრომლები იქ არიან. ზია ბესალომი. ის და შენ ხوار წამოხვალა? გაასწორებს. ცნობილი ოჯახია, ხო იცი, იწევიან ناشები. არა, არა, საქმე მაქვს, ვერ მოვახერხებ. ა თუ მამაჩემის გერიდება, რა გახთა ეს მამაჩემი? როცა დაგპატიჟებენ 5-ზე, უნდა მეხვიდე 5-ზე. თუ დაგპატიჟეს 6-ზე, მიდი 6-ზე. რა არის ამაში ძნელი? ნენეას ბაღი ერთ საათის დაგვიანებით მისვლა. სუფრასთან ჩვენი თანამშრომლები შეხედან წერლები, მხატვრები ორი მინისტრისის. ეს შემისაგე უკვე საათზე მეტს იგვიანებს და თანას რეზოსთან და ვიღაც ტიპთან ერთად უნდა მოვიდეს თორმე. ეს რეზო იმ თავით ვერ მომწონს. შეხედა მიხვდები კარგს არაფერს ფიქრობს. მეორეზე თქოს ეს განაბიეო. უკვე ორჯერ მჭდარა. არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი რა ჭკუაზე დადგება კაცი. 17 წლის ლაწირაკს ასეთ საზოგადოებაში რომ ნახავ რას. ისაო, არ ვიცი. დავა ჯეჯი. გაუმარჯოს რეზოს. რა კოსტუმში გამოწყობილ ხო? სადღი შევია, ბიჭო. რა ვიცი, ვიყიდე. ო, გაიცანე. ნოდარი. ნოდარი. კივის ბიჭი. როშავობდა რა. ჩვენი ბავშვობისას პოლიციელს რომ ესროლა, გახსოვს? გამარჯობა. გამარჯობათ. შენ აბჯექტა რომ კაცი დგას. ვარიც რომ შემთხვევით. დიახ, მეზობელია. ებრაელი ისაკას мама. ეს აბჯექი მაგისია, ხო? დიახ. მაგას ბევრი ფული ქონია გავიგე. ისრაელში სახლი. ვის ამას? აა, ბეჭო იდიოტებით მოიწინე რა თქვით სასაცილო. ისრაელში ვაფშე არ ყოფილან. მოიცა, მოიცა, მოიცა. ამ აქტიაკში კი. მოიცა, მოიცა, ნუ ჩხუბობ, ჩემო კარგო, ნუ ჩხუბობ. შენ ხوار ჩაგაბარებდა აჩოცა რა, ვინა ხარო? ღარიბი ებრაელი მე არ შემხოდრია. შეიძლება. ისე რეზორო ეკლესიას აშენებს, ეგეც გვიან გავიგე. ბეჭო, რაში ვაშია? შენი ფულით ვაშენებ თუ რა? კაი, გეყოფა და ხო. ერთ ჩემ ძმა გამომართვი შენ გაზდა. დაბადების დღეზე ესე უსაჩუქროდ ხომ არ მეურ. ვა, კაჭკაჭის მარტყის აიდან. მინეტოლოგი ამის მომლელია. ვინო? ეგ სახელი შენში არ ხო? არა, ჩხოლარია. სახელებს ეგიგონებს. ნიჭია, აბარა. როცა სამი კაცი მოძრაობს, აქედან ერთი განაბია. მეორე მომავალი განაბი, მესამე კი გუშინდელი გამომძვრალი ლაწირაკი. აი სწორედ ეს მასამე რო ეყოლება იმორს, ხელის ბიჭად და შეჭამენ. ამას რა თქმა უნდა ლაპარაკი. სიგარეზე ეს უნდა წავიდეს, ბენზინი ამან უნდა ჩაასხას. მანქანასაც ამას გაარეცხინებენ. თავის დროზე ვუთხარი ბუხუტის რეზოსთან და კაც არქივის საქმეში ნუ ჩავახედებთ მეც კი არ დამიჯერა. შავი სამყარო ვეღარ შეგვაწუხებსო. ეხლა შეიძლება თვითონაც სვანაერად ფიქრობს, მაგრამ ვეღარ იშორებს თავიდან. ქუჩიდან მოსული კაცი წილში ჩაისვა. როგორ გამოიშორებს? მოვიდნენ, ცოტახანს გაჩერდნენ და ისევ სადღაც აითესნენ. რა ჭკუაზე დავდგებოდი, ა? ათაშარში გაებმევა თავისი უთავბოლობით. თანაც გვარიანაც ზარმაცია და მთლად წაბა ხელიდან ეს ნაბიჭვარი ის.
ახპა, აბარა არ. თქვენმა მინეტოლოგმა რა თქვა, ვერ გაიგე? 100 წლის წინ ჩემი დაბადების დღე ჩაიწერა და იმის მერე დაუპატიჟებლად მეტენებაო. ახპა, ჩემო. ემანსიპირებულია. ვინ არის? ემანსიპირებულია. მოიცე, ახლა შენ თავს რომ გაიგიჟებ. გამოუცდელებს ემართებათ ხოლმე ეგრე. კარგი და წავიდე. რა გჭირს შენ სამაგისო, მოიცე ერთი. ერთი წამოცდა გამაცილეო და შენს ვარდების იმუნასავით. კახპისათვის ძმებს როგორ უნდა აწყენენ? ხო, კარგი, კარგი, წამოდი, რა გაუბი, რა გველოდებიან. ეწყინა და ცივიწყალე გავი. ვიცა რა მოგივიდა, ჩვენიანია, უცხო ხარ არის ძმაო, ამისთვის ვამბობ. მომისმინე ხო ჩემო კარგო, მე და რეზო აქ ეზოში ვიქნებით და ამ ემანსიპირებულს მინეტოლოგიურად დავაზიანებთ. გამიგე? ორი გაკვეთილი მივიღე დღეს. პირველი ის რომ როცა სადმე არ მიგიწევს გული მოალეობის გამო არღის წასვლა და მეორე თუ გაგიჟდი და მაინც ახვედი იქიდან დროზე უნდა აახვიო. წასვლა არც ბუხუტისთან მინდოდა და არც ნატას მამინაცვალთან, მაგრამ ორივესთან მივედი. მივედი და შარსაც გადავეღარე. ოქროს მსხვილი სამაჯურითა და ჯაჭვით მორთული ბუხუტი ისე ცივად შემხვდა სახტა დავრჩი. ალბათ ეს კრეტინი ჩემი მოადგილე სახლში ჩემი ლანცხვის მეც არაფერს აკეთებს. კი ბატონო უფროსია, არავის ახატია გულზე, მაგრამ ოჯახური ინტრიგის გამო რაღა უბედურება. როცა კუპონებს ვიღებდი და შიმშილობდით, ბუხუტი მარტო მამუშავა. ახლა კი ცოტა ფული გაჩნდა და თავისი დოყლაპია შვილი შემომტენა მოადგილედ. ყველაზე მეტად უვიცობა მძულს. უიცი კაცი როგორ წესი მატყუარა, მატყუარაზე საზიზღარი კი ვინღა უნდა იყოს. რაც ბუხუტი მსიაფანდი პრივატიზაცია გააკეთა და სახელმწიფო არქივი შეიტყაპუნა, მისი დანახვაც აღარ მინდა. ოდა იქ რაღა გამაჩერებდა. დავლიე სამი ჭიქა, იუბილარი ვადღეგრძელე და ნატას მივადეკი. შები ბიჭო, ბავშვები, დაწიე დამლა, დაწიე დამლა, ო დაერივნენ ეს ახრები ესენი აღა. აქ არ ყოფილიყავით მოკლავნენ. აბა, იარაღი, იარაღი დამლა დააწყეთ. ეხა ნიკაიკა ჩემი და არის საჭი რა აბა, დავაი, დავაი ზურგის აკენ და დაახვიეთ აქედან, მალე. მალე მეთქი, აი ეგრე. მათი ჩმორი კიდე და. ბიჭო, ხوار შეგეშინდა? სულ კონდახები მიდღეს. ჰე? მე რაღაცინებდა, კაცო. მაგაც მეთაურზე გამეცინა, სტადიონივით ქუდი ეხურა. ასეთი პატარა და ამხელა ქუდი ახურავს. საბუთებიო, მარტო ხარო, ხედრიონელი ხარო, არ არის ასაციბო. ესეთი არაფერი არ გამიგია. შენ გეჟვა. ო, მართლა. ეჩქარება? არა. ისე იუბაშკაცე კარგად გულზე წაგიყვნით. იქაც დაბადების დღეა. ალალია შენზე ძმა. ო, ჯერჯერობით მედი გწყალობს. კარგი ფეხი გქონია. სროლაიცი? ოკეი. ო, შენ მანქანაში დარჩები. იარაღს თავის დასაცავად დაგიტოვე. უდად არის სროლა. ისე თავსაც ნუ გაალახინებ ძაღლებს წეგანდელები. დიახ. შევწდი. ნატასთან აღარ უნდა ავსულიყავი. სასტუმრო ოთახში შებანცალებისთანავე ავტომატის ლულა დამადეს კისერზე. ორნი იყვნენ, ნაქსოვი ნიღბები ეკეთათ. რაშია საქმე მეთქი, ვიკითხე. ეს ოჯახი არ არის დაყაჩაღების ზღირსი მეთქი, ვბჟუტურებდი რაღაცას. აქედან იქიდან კი შიშისაგან გატრონული სტუმრები მანიშნებდნენ. ენა ჩაიგდეო. მერე მომეჩვენა, რომ თავდამსხმელებიდან ერთს ვიცნობდი და ამ ფაქტმა რატომღაც დამამშვიდა. დავჯექი და წყნარად დავიწყე სეირის ყურება. ყველაფერი ძალიან საქმიანად, ზედმეტი აურზაურის გარეშე ხდებოდა. ნატას მამინაცვალი ჩურჩულით ევაჭრებოდა ბანდიტებს, ბოლოს მორიგდნენ და თვითო ჭიქაც დალიეს. მანქანა უნდა ეყიდა შენი დირექტორის მერსედესი. ჩემი მამინაცვალი და ეს ბუხუტი რაღაც ნათესავები არიანო, ნატა მითხრა. საოცარია.
ყველა ფულიანი ერთმანეთის ნათესავები როგორ არიან. მერე სათითაოდ ჩამოგვიარეს. მე $20 მქონდა, მაგრამ საფულე უკან დამიბრუნეს, ალბათ მხოლოდ იარაღი აინტერესებდათ. ნერწამხდარი დავრჩი. პატარა ბიჭივით ამომიტრიალეს ჯიბეები. აქ რა ჯანდაბა გვინდოდა? ჩემი ძმის საფლავს განახეთ. ბიჭო, ნახე რა დამპარლეა თქვენი მინეტოლოგი. ბიჭო, საკუთარ მამას არ დაინტერესებს. მათესავს რა უჭეს? ამის მე $1000 გაძლევთ. ახლა ბევრი არ ჩება, იმ ახوارზეც მისაცემი გვაქვს ციხეზეც შესაგზავნი და აიცა, შენ რა მთელი პროგრამა გადაუშალე, კაცო. ეს ახალგაზრდა კაცია, ხო იცი, წავა რამე ხალებს გაიჭიტებ. აი შეგზავნა, გამოგზავნა, აკითხა. ისე მაკაროვი უკეთესია თუ ვალტერი? რამეთ ხარ ჩემო კარგო? მაკაროვზე მითხრეს გაუმჯობესებული ვალტერიაო, მართალია ანუტა? ეს ვინ გეუბნება ეგეც ისულელოა? რა შედერება? ვალტერი 1000-ნაირია, მაკაროვი მაკაროვია, რა გიპასო? ფული არ მინდა. ავტომატი მომეცით. ავტომატი მიეცით რა, ფული არ მინდა. გიტარა მაინც მოითხოვე, ბიჭო, გიტარა, ავტომატი რა შენი საქმეა? შეგიძლია კაცის მოკვა? ალბათ. მაგას ნუ ამბობ ჩემო კარგო, ეგ ძნელი საქმეა. აქ თბილისში ყველაფერი სხვანაირად ჩანს. ვინც ომის გემოიცის, იმას მშვიდობა უნდა, ჩემო კარგო. ეს მაგარი მოწმე იყო. არა, არა, მაგარი არა. ყოველ შემთხვევაში ვწდილობდი. არ ხულობდი, აღსარებას ვამბობდი, ნაზიარებიცა ვარ. პირველად კაცი რომ მოკალი, გახურებული ბძოლა იყო და ვერ ვიაზრე რა მოხდა. მე ერთი მოღალატე მივახვრიდე და მაშინ მივხვდი რომ ღმერთის განძმა უკვე ძალიან შორს ვიყავ. კარგი რა, კარგი რა, ბევრ ძალად წესიერზე უფრო. მოიცა არ, მოიცა არ მინდა თუ ძმა ხარ. მე ამას ვეუბნები რომ იარაღთან თამარს თავი გაანემოს, კაცო. თუ არა და რაღამ ზამზარეული და პოლიციელების რეგისტრირებული ავტომატი უნდა წავიდეს და იყიდოს, მაგ ფულით 3 ცალი მოუვა. ეგეც მართალია. რაღაც ჩემგან ნაჩუქარი იარაღი ცდილობ, შენ ეშმაკთან ჩახუტებო, ჩემო კარგო. ოჰო, მართალია, შეირგე რასაც გაძლევ. ერთი გაიწი რა იქით უკაცი ხარ. ჩემი ძმის საფლავია რეზო. ო, გამატარე მეთქე რა, შენ გიჟი ხوار გიჭამე. მოიცა, მან ძლების მეტი არაფერია, ხა არ გინდა ეს მარიაჟი და რამე. ავიგეთ რომ კარგი ბიჭი ხარ, ძმა გიყვარდა და თელემბა. ო რა, ძმა ვის არ მოკდომია. ყველგან ჩვენი ძმები არიხოცებიან. ბიჭო, ისე გავხდი 40 წლის. კაც შემთთვის ხელიერ შემოუგროვს. შენ რა ჯანდაბა დაგემართა, ა? ჯერ მიწას არ ასილები ხარ და ეს ძვირფასი კოსტუმი თავზე დაგახიეს. აი, რაღაც ახრებს კოსტუმი როგორ დაახევინე? კაცისე როგორ უნდა დაუდგე ხელი დაგარტყას ფეხები რისთვის აგაქვს და გავიქცე რა უნდა გაიქცე ე უტოვინო შენ გადადგი ნაბიჯი უკან გაეცალე გადახტი გადმოხტი ბოლო ბოლო უთავაზე თაორე რამ გამოგაშტე რა ვაიმე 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 ნიგოზ და ლიმონის ად არის არ თქვა ეხლა არა გოქსო მოძებნე მიდი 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 გამომართვი ეს ასე. აა, გაფუჭა. არ მოხდა ლიმონი. დალე? ა? მაიცა, მაიცა, შენ ჩიქა მოიტანე. ნახევარს გადმოგისხამ. აა. ცოტა თაფლი და ყავა და რძის ფხვნილი დავამატო და გამოკეთდება. აი, ხო დავასხოთ. ბიჭო, მისმენე. მე რა მხელა გამოცდილება მაქვს და მაგ ახვარმა ბოხუტი მაინც გამაცურა. გაიგე? არქივი ისე მეითვისა, რადიოდან გავიგე. ეხლა ჩემზე 20-ჯერ მეტი ხელფასი აქვს. ძალკე დივიდენდი აიღე. არა, არა. მანდ მუშაობა აღარ შეხეს. წარმოიდგინე, ბიჭო, შერას გიზამე, ხუთისნაირები თუ აზრზე არ მოხვალ. აბა. გაგიმარჯოს და ჭკვიანთ გავე.
აუ იმ პიჟონებთან რა გეგ საერთო ა? სადაური შენი ძმაკაცები არიან? ისახვარი ვინა? ნოდარი, არ იცნობ. ვინ ჩემი ფეხებია რო ვიცნობდე? განაბია. ენები იცის, ჭადრაკს მაგრა თამაშობს. როგორ განაბიაო? ისეთ განაბს რა ვუთხარი ოფიციალურად იარაღის თარების უფლება რო აქვს? მაგრები არიან. კაცის მოკლა ადვილი გონია. ადვილი? ო. რო არ მოკლა ეგ არის ძნელი. ეხლა მკვლელობა იმაზება და აი მითომა დომხალე. ფული თუ გაქვს მოკალე ვინც გინდა შეხრშება ხახვით. ქვეყნის ხალხი ვიცი მანქანის გადაცემაზე გაფუჭებული, უბრალოდ ჩხუბზე გაფუჭებული. შესულან ციხეში და ვეღარ გამოსულან. რა ტრუბებზე მელაპარაკები? განაბი და სველი საქმე ზად გაგონილა ბიჭო. იმ შენ მარეზომ ერთხელ სამსახურში უშიშროების პოლკოვნიკის მოწმობა გააზრო, თვალები შუბლზე ამივიდა. ნუ დაძებ მაგათ. არ მინდა თავხედი გერქვას. ვიგინდა რა გერქვას? თავხედობა სხვა, ვაჟკაცობა სხვა. მაკაროვი ჯობია თუ ვალტერი? რაო? რა მკითხე? ალო? ო, აბესალ. არა მიშოს რა. როგორ? გუში? ბოხუტისთან შაბაშებს გადავდიოდი? მოიცე, მოიცე. ტებში დამით გავს თავზე. ვარიანტი არ არის, მაგას როგორ ვიტყოდი ბიჭო? ო. მოიცე, მოიცე. შენა ისე, ადრე არ წახვედი? არა, ეხლა ლოგიკურად თუ მიბჟერებს, შვილს მშობელი მართლა უნდა ზრდეს. ვა, ცოლარი, ვა, როდის ჩამოხვედი? გაუმარჯოს, მეფს გაუმარჯოს, როგორ ხარ? ბიჭო, საომრად იყავი თუ დასასვენებლად? როგორ გასუქებულ ხარ? კარგი, რა რა გასუქებულ ვარ, პირიქით გავხდი, 75-იც არ ვიქნები. თქვენ როგორ აი ძა მეტიც იქნები, 70-ის მე ვარ და. რა ხარ, ჩაიქრობა? როგორ ვიქნები ბიჭო, ხოიცი რა ტიპია? ეხლა გაზეთების საყიდლად გამომიყვანა რა. შენც კიდე არ მითხრე ხა მათხოვეო რა. მოსაწევს ხომ მოწევს? მოსაწევის აიდა. რეზონ გვიჯიგრატო დღეს. შენს გახსენა, საყვედურივით კი გამოუვიდა, მაგრამ. რა საყვედური, ეგ ხوار გაგიჟებული? არა, არა, საწყენი არაფერი უთქვამს. მე მგონი ხუმრობდა. რაღაც საქმე გავაკეთეთო, მე გაბაზრდაო, სამნე ვიყავითო, რა ხდება? აგაზე მეტი რაღა უნდა ეთქვა ძმაო, ჭორაობა დაუწყია. კარგი, ხა შენ შეეჭვი არ გვეპარება, მაგრამ ჩვენს გვაინტერესებს და ვერც გაგვიკვევია კიდეც რა, ვინ გააბაზრა? მოდარა? შენ არ გითქვამს? ეზოსაც არა. და ვინ თქვა? რეზო რაღაცას ბოდავს ძმაო. ეგ კაცი დაცენტრა кайფმა. მაინც არ გინდა ეხა ეგეთი ლაპარაკი. გაუტყდება რო გაიგოს. მე არ მიტყდება როგორ ფიქრობ. თუ ამობ წავიდეს იომოს რა. მაგას ერთად ნებავს ყველაფერი. ისიც და ესეც. ეგრე არის. შენ ჩემი ძმა კაცი ხარ, გესმის? რეზო აფხაზეთში სიკვდილს გადამარჩინე. მაგის გარდა ვერავინ გაბედა გადმოსვლა ორი სნაიპერი ისროდა და მაინც გამომათრია. ხტები რაზე მაგ ლაპარაკი? ო, ვიცი. ო. უნდა თუ ვიცი. ადე კიდე ხა. ეგ საქმე თქვენ თვითონ გაარკვიეთ. თუ კიდე რაიმეს მეტყვის, არ მაინტერესებს მეთქვით. ხდები რაზე მაგ ლაპარაკი? აღდია. ბიჭო, ერთი მითხარი, რეზო საიდან მოგელოდა, ა? სა? ნატას მამასთან. თუ მართლა ეგ იყო, შემი ნაბიჭვარიც იქ იქნებოდა. ბოხუტისთან ერთად წავიდნენ. აა, არა, შეცას არ გავდა. მოიცე, მოიცე. სიმართლეს რატო არ მაუნდა? ო, შემეშალა მეთქი, არ გესმის? საქციელზე მივამგვანე, სიარულზე, ჩურჩულზე, არ ვიცი, თავზე რაღაც ნაქსოვი ქონდა ჩამოცმული. ბიჭო, ცნობილი მინეტოლოგი გაუტაცებიათ, იცოდი? რაო? გულიცოდ მიგრძნობს, იცოდე. შენ მაინც უთხარი რამე, ჩემი აღარაფერი ესმის. ყველაფერს უკუ მააკეთებს, გაიგე? ისე შეიცხადებ ხოლმე, თითქოს უარესი არ გაგეკეთე. ეგებ შენგან ამნაირ იდიოტობას და იმითო მიგიჟდება ის ნაბიჭვარი ის. ბიჭო, მე როცა ვესროლე, უკვე ორი შვილი მყავდა, გაიგე? ჩამოყალიბებული კაცი ვიყავი. თავდაცვის მიზნით ვესროლე. შენც იქ არიყავი? ამომიყვანა ყელში და ვესროლე. თუ რა ლიმენიციალი რო შუბზე იარაღს დაგადებს, რას იზამ არის რე? კარგი, კარგი, ნუ ღრიალებ დასაწყნარებლად გითხარი. დაველაპარაკები,
აბა რას ვიზა, ვეტყვი რაც საჭიროა. აი ეს ხე ჩემი ბიძაშვილია. როგორც კი მიუახლოვდები, ეგრევე ნერვებს მიმშვიდებს. ისე შენ თუ რამე გაწუხებს, ნუ მოგერიდება, მოდი, შეეხე. ჩემი ხათრით გიშველის. აქ კიდევ აჩხუბებენ ძაღლებს? ზოგჯერ ისე აჩხუბებენ ადამიანი, რომ ხარ შეკრცხვება. ღმერთი დაშჯის ყველას. ღმერთი სამართლიანი. რა ვიცი, მეტა მართლა არსებობს? შეკაი კაცო, ღმერთის არსებობაში ეჭვი გეპარება და ოფიციალური ქსივებით ჯიბე გატენილ განაფს როგორ გაუჯერებ? მაგათ ხანდახან ხვდები ხოლმე, არ ძმა კაცო? თუ ძმა ხარ არ დაგღუპო. ისე არავინ ყავს შენზე, კარგი. იმათთან რატო არ იცი ძიაბესალო? რატო? ამომივიდა ყელში გივის ბიჭი, გივის ბიჭი. სადაც წავალ ყველგან გივის ბიჭს მეძახიან. მირჩევნია გივის ბიჭი ისევ მაგად დამიძახონ. ეგენი რაღაცას მაინც წარმოადგენ. მესმის. მესმის, მაგრამ როცა ყურადღებას არ გაქცევენ, უნდა გაითვალისწინო, რომ ადამიანების უმრავლესობა მხოლოდ ძლიერ გამღიზიანებლებს რეაგირებს. გაიგე? აი თუ მოდის სამი მანქანა, იქიდან ერთი ლიმუზინი. უმრავლესობა ამ ლიმუზინს ხედავს, დანარჩენს ვერა. ეს უმრავლესობის თვისება შეგნებულად კი არ აკეთებენ, უბრალოდ ადამიანის თვალსა და გონებას არ შეუძლია ყურადღების გამახვილება ერთდროულად რამოდენიმე საგანზე, ნივთზე, საკითხზე, ადამიანზე. შეგუე ამ აზრს და ვიღაცის უყურადღებობა აღარ გაგანაწყენებს. შენ ალბათ ჯერ არ ახარ ძლიერი გამღიზიანებელი, ეს არის და ეს. აქ გივის ბიჭობა არაფერ შუაში. მოგაცდინეთ ალბათ. ნელა გადის დრო. ერთ ადგილას ვარ მისასვლელი და თქვენთან შევისვენე. იქ 80 საქ 80 ვარჩი. დრო ნელა გადის? არა ჩემო კარგო, დრო გარბის, მიქრის, მიფრინავს. ეს რა ხელას ისულელეთქვი? დროს მე ხელფასიდან ხელფასამდე ვანგარიშობ. შენ დილიდან საღამომდე. ისე რაც მეტია, სურვილი უფრო სრაფად გარბის დრო. აიგე? სადაც ბევრი ხალხი ცხოვრობს, დრო იქ უფრო ერეკება. იქ სურვილიც მეტია და მოლოდინიც. კი, კი. ისე ხშირად გამოიარე. ნუ მივიწყებ ხოლმე. ხო, მართლა. მაკლაფლინისა და სანტანას კასეტა დავითრიე. აი იქ ნახავ, იქ ნახავ, სანტანა რამდენად უსუსურია მაკლაფლინთან შედარებით. ვეზო! ვეზო, მე ვარ. ვეზო, წავიდე? მე ვარ. შეიძლება მოუთმენელი ხარ, რა გაყვირებს? შენ ის უნდა გერქოს, რა ქვია იმას? გამომართვით. გამოგვიტანე. ლუდია. რას და შეწუხებულ ხარ, ვაშკაც? ლუდს არ დალევ. ლუდი, რატომ მოგვიწერ? ხდები? დაბოლება მომუნდა, ხედავ? მიგიხდი, ხო? თქვი კაცურად. ეგრეა რა. მიგიხდი. ზეგ აფხაზეთში მივდივართ, რამას ხვარ დაგვებარებ არძიმბასთან. ამათი ასე ისე. გახურებული ომი აქ აშენდა ხალხი. არ მოგივა ბრაზი. არა, დაყვედრების დედავატირე, მაგრამ ეგრე ნაღდათ არ შეიძლება. ამათვისაც მოვიცლით, ამათვისაც მოიცა, დამთავდეს ომი. შენ როგორ იყო იმ ებრაელზე, ფული არ აქვს, რო გითხარი? ამის მაწყენინე, ხო ვიცი? სახლში არაფერი აქვს. საფხულობითაც თბილისში იხრუკებია. ო და სწორედ მაგიტო აქვს ფული. უფულო ფოტოგრაფი და თანაც ებრაელი აი მითხარი ის გავგია. შენ მთელი წამლის მაფიაც მაგისი გაჩალეჩებული ყოფილა, ხო არა? წამლის? ხო, წამლის. ოღონ სხვა წამალზეა ლაპარაკი აქ მედიკამენტებზე. დღეს მოხალისეთ ვეწერებოდი და უარი მითხრეს. არა, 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 ვერ ახარ რა.
წადი შვილო, წადი კომპიუტერზე ითამაში, თუ რა დროს შენი ბახაბუხი დაომეა. თქვენ გამოყვებით. შენ შეყვარებულმა ხوار გიღალარდა. აცალე, აცალე, ილაპარაკოს. თუ ბევს გაახურებს, ამლოც უკანვე გავატანთ. რაც დავლიეთ, იმასაც ვუყიდით და მაგით მორჩება ჩვენი ძმობა. უთყო არ. ქრთამი მოგვიტანოთ, აზე ხარ. წახვალდე იომებ, არა? მოგბეს და თქმელი ცხოვრება ვაშკაც. მაინც წავალ, რა აზრი აქვს? თქვენთან მირჩევნია. კარგი. ტარიანი სად არის ნოდარ? აგანაში. იცი რას გეტყვი? პლანის მოწევა ძველი ტრადიცია, ხო იცი? დალევაზე ძველი. ისე სერიოზულ საკითხს დაუბოლებლად არ წყვეტდნენ ჩვენი წინაპრები. ომსაც დაბოლებით იწყებდნენ და ზავსაც დაბოლებით დებდნენ. მოკლედ დაუბოლებლად ნაბიჯს არ დგავდნენ. ჩათი ძმა, ტარიანი ამოიტანე. დაუბოლდეთ და გადავწყვიტოთ რა ვქნათ. აი შენ თუ კიდევ იქ წასვლის გუნებაზე იქნები, ახოთ დაუფიქრდებით, შეიძლება წაგიყვანოთ კიდეც. რა პრობლემა? ო, მაღაზე არ გაწყენინებთ. ტარიანი მართლაც მანქანაშია. უკან სავარძელზე საგულდაგულოდ მოხარშული პლანის ბურთულა გდია. აღარ ემახსოვრებათ, სიურპრიზ გავუკეთებ. მოსაწევის დასათვალიერებლად სალონში სინათლეს ვანდებ. რის პლანი რა მოსაწევი? ძაღლის საჭმელი არ შემრჩა ხელში. ისაკას სულამეებით აქვს ჯიბეები გამოტენილი. რა სიურპრიზი ჩამეფუშა? გარაშიო ვინის პუტკისა და ცოტა უდენიშეშის გარდა არაფერია. სარდაფისაკენ 5-6 საფეხური ჩანს. ხის მძიმე კარს ორსაკეტიანი ბოქლომი უკეთია. მარც ფანჯარაა, სადმე არც ჭუჭურტანა. ისაკ, მან დახარ? ისაკ, ამოიღე ხმა თუ მან დახარ. ხარიბი ებრაელები. ვაი თუ ნაღდათ ისაკა. მე რას უშველი? რატო არ ამოიღო ხმა? იმას ჩიშის განხმის ამოღება არ უნდა, მე რა უშველო? ისაკას დედაც განაბი გადავიმტერო ისაკას გულისათვის. გადაიხადონ ფული და გამოუშვებენ ეგრევე. პოლიცია ყველა ვარიანტში უარესია. ისაკა ვისრათ უნდა? შანგიან სტანგაზე მეუბავთ. პირით საგულდაგულო დაუკრეს კოჩით. რა გაუგნებული ჭიტება. ნაღდი ქვაზე გაჩაჭხული ბაღაყია. ვინიც ის რამდენი გაუნწარებიათ ას. ღირდა მისთვის გარისკო. ქვეყანას არ მოსდოს ამ ლაწირაკმა. მაშინ ნახდათ გამასაღებენ. ტახტებისთვის ძმებს როგორ უნდა აწყენინო, ჩემო კარგო? ეხლა კვლევა იმაზე ბეცნო. ფული თუ გაქვს, მოკალე ვინც კიდ. შეკრჩება ხახუნდ. ისაკ, წადი სახლში. კართან ტარიანს და ჭიბის გასახებს დავტოვებ და წამოვალ. სასადილოში ჩვენი ეკონომისტი დააბადეჟა და ცოტა რომ შეთრა მეუბნება. ბუხუტის ბიჭმა თვითონ მოიტაცა თავი და მამამის გამოსასყიდი ფული გამოსძალა. ბუხუტი სიმდღესვე მიურბენინებია ფული. 50,000 დაიწყეს და 9000-ზე გამოუშვესო. ვინ გადარეკა მეთქი? რეკოს რა უნდა და დარეკვა მე შემეძლო. მე რა გამფრთხილა ეს ამბავი რომ გასხდეს, ეგრევე მომხსნია. ბიჭო, ხდები რა გააკეთე, ჰა? არა, შენ თუ ხდები, ბიჭო, რა გააკეთე, ჰა? ხდები რა გააკეთე, ჰა? ძალიან გაგაბრაზეთ. გამაფრაზე, არა? მაგრად მივქარი, არა? კიდე მეკითხებ. ჩემი მეზობელია ეგ ბავშვი, ძმაო. ო, კაი, კაი, გაჩერე. ერთხელ პოლიციელებმა გეკო დააჭედეს. და საავადმყოფოში მე მამშვიდებდა. არაფერი მომივაო. კარგი ვინმეა? მერე ბიჭო, მერე, მერე რა, მერე. მერე ტორტი მომიტანე. შენ არა ხარ ნორმალური, ხო იცი? ტორტი რა შუაშია? არა ბიჭო, აფერისტი, აფერისტი ხო გეუბნები? არა, რაღაცას გეთამაშება. აი, იბოზებს ეგ ახვარი ებრაელი, ჩაგუშვებს და სად მიდიხარ მერე ვნახო. არა, არ არის მასეთი. ა მითხარ ახლა რა უყოთ ახლა ამას? ეს რა დავიკეთე ბიჭო? მოკლა მითხარი, მითხარი. აგათ ვიცი, რას და ფული არა აქვს? აქ თუ არა აქვს ერთ $10,000 მაინც წავართმევდი მამამის რა. ძალიან ცუდა ჩაეკვეხე. აი ხა იმ
მამამისი მოსატანი ფული მოიტანოს და დანარჩენზე მერე ვილაპარაკოთ. მამამისის მანქანა გაყიდონ და ფული მოიტანოს. ეგრე. ჩემ ძმასთან ძმაკაცობდა. ბეჭო, შენ რა გაგვიხორე, მაგ შენი ძმით, ა? რა ხვარით შენ ახარ შენი ძმას ის გამოვიდოდა შენი ძმის დედაც. რეზო. აზე არა ხარ. არა, აზე არა ხარ, აშარში გაეხვიე. აი, გამოსტერებული რო ხარ, იმითო ხარ ახლა ცოცხალი შენ ადგილზე ვიღაცა ნორმალურ საქამდე მილიონჯერ მივასიკვდილებდი. ბეჭო, ეგრე სახე შემიკერე, ა? რა სახე შემიკერე, შენ ამ ბიჭო, ა? მოიცა, ბიჭო. აბა ეხა თვალებში შენ. აი მეხარე რამეში ხარ მართალი? მიპასუხე. მიპასუხე, რატომ არიცინე, ა? დაგიკარგა რა სიცილის ხალისი. კარგი რა არის? აბა კიდე გაიცინე. აღარ გეცინება. აჰა ბიჭო. აჰა მესროლე თუ მართალი ხარ, მესროლე გამომართო იარაღი და მესროლე. როცა რა შალეჩო. ოდნავ მაინც გრძნობ შენ სიმართლეს მესროლე გამოკარი შენი დედაც, მამაც და ძმაც. მესროლე თუ ოდნავი თავმოყარეობა გაქვს. ბიჭო, საომრად გინდოდა წასვლა არაში არაკაცო, შენ ნაბიჭვარო შენ. მოეშვი რა წავიდეს. რის მსროლელია? ჩაისვარა ვერ ხედავ? ერთხელ მამაჩემმა ჩემ ძმას ველოსიპედი მოუტანა. მაგარი ველოსიპედი, მსხვილი ბორბლებით. ამორტიზატორებით, ხელის მოხრუჭით. იშვიათი რამე იყო. გადასარევია მეთქი შეუკე. შენიც იყოს და ჩემიცო მითხრა. დიდი ვარ, ვერ გამიძლებს მეთქი ვეუარი. თელი თვე ეფერებოდა. უვლიდა, მაგრამ ზედ ერთხელაც არ დამჯდარა. დაცინო და უწყე ტარება არიცი მეთქი. შენ რო არ აკყავს, ცოდოხარო მიპასუხო. მე ჩემზე ზრუნავდა ეს თითის ტოლა ნაწირაკი. ხოდა ასეთი ძმა მიგინა ამახვარმა. რეზოს ბინძური სახეფარავს ყველაფერს. თუ ამ სახის თვალებიდან არ მოვიშორებ, ბოღმით დამახრჩობს და გამანადგურებს. გაიცე ერთი კაცი, შეგიძლია რა კაცის მოგო. ჩემთვის გეთქვა და გენაცვლე. მოგცემდი მაგ ფულს და ყველაფერი წყნარად მოგვარდებოდა. შენ თავს ფიცა ვარ, აფთიაქსაც გავყიდი თუ საჭირო იქნება. ოღონდ თქვენი ყავით კარგად. გავისტუმრებდი თვალსაც და ვიქნებოდით მშვიდად. ამარეულ დროში სიმშვიდეს რაჯობია. მანქანა უკვე გავყიდე. გივის ფულს ვაძლევდი და არ გამომართვა. ეხლა იმ სახში რამე რომ მოხდეს ხომ და მოვიკვა თავ. ფულისთვის და მადლობისთვის არ გამიკეთებია. ვიცი, ვიცი რატომაც ესროლე. ვიცი, კაცმა ყველაფერი არ უნდა მოითმინოს. მე შენი საშვილიშვილო ვალი მაქვს და ვერც გადაგიხდი ვერასოდეს. იქნება გონი აქ ჯდომა მე ხალისზე. იბრძანდით ბატონო, არავითარი ვალი არ აგაქვს. ვერა, ვერა შენ შემოკევლე. ვერ მიბრძანდები. ფიქრობ, იქნებ სხვა გამოსავალი იყო მეთქი. მაგრამ არ იყო, არა, არა. არა, შვილი მომიკვდეს თუ გამტყუნებდე, მაგრამ იმ სახში ახლა ყველა შეიარაღებულები არიან. თუ ლაპარაკი წესიერად არ დამთავრდა, ვინ იცის რა მოხდება? მიბძანდი ბატონო, რას მიქვია? ახლა სადმე წამსვლელი ვარ? ისაკას მოტაცებას არაპირებდნენ. სხვაში შეეშალოთ. ეგეც ვიცი. ყველაფერი კარგად დამთავრდება. შენ მოგეშინია. ეს ბიჭები შენთან არიან? საიდან გაიგეთ? როგორ ხარ? შენ? რა ხდება? იმ სახლში არიან, ლაპარაკობენ. ვინ არიან? მამაჩემი ძია აბესალომი და მამაჩემის მოყვანილი ვიღაცა თავმოტლეპილი კაცი. ნუ და რა იქ უნდა ყოფილიყო? თავმოტლეპილი ვიღაა. მამაჩემის ნაცნობია ტოლიატიდან. მაგარი ვინმეა? ტოლიატის მთელი მაფია მაგას ემორჩილება. ჩვენ მანქანაში ვიქნებით. წადით, ისეთი არაფერია. რეზო. რეზო წამოსულა საავადმყოფოდან. ფილტში ქონია მოხვედრილი.
იქითა კვირაში უპირებდნენ გამოწერას. ესმის, არ გაჩერებულა. მერე რა? არაფერი. მანქანაში ვიქნებით. გული არ მიგძნობს ცუცს. მაგარი კაცი გავრიეთ საქმეში. გამოდიან. დარისთან პრობლემები აღარ იქნება. გაგებული ბიჭი ხომ? ხო, ისე მე უფრო ხის თავა მეგონა. ის ბიძავინ იყო. ბიჭო, განაბია ვარ, ვაგიტახია. სწორედ აეგ ბიძა განაბი. არც ქსიბა აქვს და არც ეკლესიებს აშენებს ზოგიერთებით. შენ ეს მითხარი. სანამ ასეთ შარში გაებმები, გული ცუც არ გიგრძნობს ხოლმე? ა, უპასუხე, რა ენა ჩაგივერ. შენ წინ იყურე. რაცო მეც მაინტერესებს? ვერ ხედავ რა მოძრაობა. მოიცა? აიო. კივი ნოშუჩი რეზორსის ხედავ. რეზო. ზის დაიჯდეს. ემაგისი არ მეშინია. კივი შემოაბრუნე მანქანა პროსპექტიდან გავიდეთ. ხომ საქხომ არ გაუმართავთ. ორნი არიან, რა პანიკაში ხართ? ჩაიგდე ხო. ფთხილად, ფთხილად თავები დაგუდეთ. ის ფთხილად. ვაიმე. არიან ასეთი ადამიანები მანქანის წარებას რომ ვერ სწავლობენ. თუმცა რეზომად სათავისოდ შეგვირჩია ადგილი. მეომარია იცის საქმე. ლამის გარდი გარდ მოვიყავით გაჩხერილი. მე და ებრაელმაც ავტეხეთ სროლა. იქით ჩაიქროლას პეჟოს ბიჭებით გატენილი ვოლგა შეასკდა და ჩაიქროლასა და ჩხოლარიაც ნოკაუტში იყვნენ. რასიზა მურტალია შუა ქუჩაში ომობანას თამაში. ჩაიქროლა დაჟეჟვით გადარჩა. ჩხოლარია კი საოპერაციო იყო. ოპერაციის ფული ბუხუტის გადაუხდი, იცოდიე რა? მაგის საშუალებას არ მომცემ ამისეთ. თვითონ რეზოს უთხოვია. მიმიხედა ეგ ბიჭი ამისთან გადავარჩინე და თბილისში დასაბრეთად არ მემეტებაო. თუ ჩასაფრება იცი, თუ ბრძოლა იცი, მაშინ ისიც უნდა იცოდე, ვის და რისთვის ჩაუსაბრდე. მე სინდისის ქეჯნას აზრი აღარ აქვს. არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი რა უკვე მაგვიც. იმ დამპალ პროსპექტზე ისე გავეჭხირეთ, ყვის როლაც ვერ მოახერხებ. აგერ მოდის. ვიცი, სად დაბადიალობ? წამალზე ვიყავ. წამლის ხვითაც მთელი დღე უნდა და? ერთაფთიაქში არ უწყიათ ყველა. ვიცი, კაცი, ამისთან შარში გააბიდა, თვითონ აქეთ იგი დაწანწალებ შენა ბიჭვარო. თქვენც ასე ფიქრობთ, ბატონო აბესალო? რა ბრძანეთ? ალატაში შევა. რა დღეში ეს ლაწირაკი? ვითომ არაფერიაო და უკვე თავის ჭკუაზე დაგვატარებს. გივი მისმინა, სასრაფოდ უნდა გაუშვათ გერმანიაში. არ მიდის და რა ვქნა, ბანდეროვით ხომ არ გავაგზავნე? სანამ არ გამოეწერება, არც არ წავალო. თქვა თუ არა ეს? რას მეკურებ, რას? კარგად გამოიყურები. ისე რა. კარგი ფერი გაქვს. დროზე გამოეწერე თორე ლამის შემჭამოს მამაჩემმა. ყველაფერს მემაბრალებს. შენ ჩაიქროლა უნდა ნახო. ჩემი ბრალიაო. რა გილაპარაკოთ. ბიჭო, ერთმანეთში მაინც გაარკვიეთ რა. რომელი იღებს საკუთარ თავზე, გაარკვიეთ რა. ისე როგორ ახარ? პარიკ მახერ მომიყვანე. ყველაზე ნაღდია. წვერი მაქვს გასაფარს. ამ რამეთ ერთი გოგოა მორიგე. აი მკერდი. ხო ხდებია რა. რა მოგივიდა ხელი რატო გიკანკალებს? ცივა ამ სიცხეში. არა არა. აი გარაფერ გამივლის. რეზოსთან ვიყავი. არ დამხვდა სახლში. ო. აფხაზეთში წავიდა. წუხელ ჩაუწყვია ბარგი და წასულა. მომისმინე რა. ტამიშთან. ამისთან მაგან გამომიყვანა ხო იცი რა. ვიცი. ოპერაციის ხوار გეშინია. გაგხსნიან ამოწმენდნენ და ეგ არის. ამოწმენდნენ. თავი შედეგია. შედეგიც კარგი იქნება ძმაო. ჯანიანი ბიჭი ხარ. საოპერაციოში მე და ჩაიქროლა შეგიყვანთ. მკთავირები ხარ. თეთრივირები. ბიჭი გვიან მოვიდა.
ვიჩეკ ტელევიზორს ვუყურებთ. ამ ენერგოკრიზისმა ისე გამომატაყანა თუ ფხიზელი ვარ, შუქის გამორთვამდე ტელევიზორს ვერ ვცილდები. აჰა, დალი, ნუ მებუდებიო. ერთი ყუთი ლუდი მამიტანა გამიხსნა. მომართვა. კათხაც მომირბენენა. მინდო და მეკითხა, ქაღალდებში აღებული ფული რით ვერ გამოგელია მეთქი, მაგრამ დაღლილი სახე ჰქონდა და შემეცოდა. გაჩმება ვარჩი. საავადმყოფოდან მოვდივარ, ჩხოლარია ზინავსო. ცოტა ვილაპარაკეთ და თავის ოთახში შევიდა. ელექტროგიტარა შეერთა და აკნავდა გავსკდე გულზე. კომუნისტების შემდეგ პირველად ვინატრე ტენის გამორთვა. ცარიელი საფერფლე შევათამაშე ხელში მინდო და მესროლა, მერე გამწარებულმა ხუთი ბოთლი გავხსენი და ზეთისე დავლი. მეათე ბოთლზე ცრემლი მომადგა. ახუჭუჭა და ახუჭუჭა. დაგრა მართლა სწოდნი ამ ლაწირეკს. ნედა აბესალომსაც მოესმინა, ასიანი გაუსწორდებოდა. ძილის წინ საათისთვის არ შემიხედავს. პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს დროს? მაინც თავის ჭკუაზე დადის. გაიგეთ რა მოხდა? ნახტათ არ მოელოდი. რა, თეატრალური ფესტივალის დასპონსორებაზე ამბობა რა? გულებს იწერს ეგ დამპალი. ჩხოლარიასაც იმიტომ დაეხმარა, ხალხის დასანახად წაიქველ მოქმედა. ეგ ისეთი ტიპია, უმეზეზოდ კაპიკს არ დახარჯავს. არა, არა, რეზო მძიმე დაუჭრიათ აფხაზეთში. როგორმა ისიც კითხვა მოკლესო? როგორ? მოიცე, მოიცე, აბარას უზამდნენ. თუ იქ არ მოკლავდნენ, აქ მოკლავდნენ. ერთი შვილი დამშა და მაგასაც იარაღით დაზდებდა. რა ლოგიკით უნდა ეარსება? მოიცე, რა გატირებს შენ? ბიჭო, შვილი მოკდაცა. სარდაფში ძაღლივით დაგიბა. ლამი შენს ტყვია დაგაჭედა შუბლში. არ მინდა. ვინმე მიფიქროს გახარებულია ამ ამბით. სინდისის ქეჯნას განვიცდი. თითქოს მე მომესყიდოს აფხაზი მკვლელი. ცოდოა. ვაშკაცი ბიჭი იყო. ისე რამდენ წლის იქნებოდა? 25-ის? ალბათ. 12-ის. არ ვიცი. რაში გაინტერესებს? არის. ერთი კვირის მერე ჩამოასვენეს რეზო. ნოდარს რო არევა შკაცა გვამს თურმე არიძლეოდნენ. სამი დღის წინ კი ვიღაცამ ჩხოლარიას დედას მორფის ამპულები ამოაცალა ჩანთიდან და თუ მივაგენი ცოცხალს არ დავტოვებო იმუქრებოდა ჩაიქრობა. ჩხოლარიას მუცელი დაუჩირკდა. არ უშველა ოპერაცია. ცოდო. ბიჭები ქვეყანას საწყდებიან, მაგრამ მაინც ვერ შველიან ძმაკაც. ერთი ლომი ქირურგი კიდევ მოუყვანეს, მაგრამ ნახევარ საათში ოპერაცია მიატოვა. გივის ბიჭმა გამიყვანა ცალკე და მითხრა: სხვები სულ ჩხუბობენ, არაფერი ემართება და მე რაღა დავაშავე ამდენი უბედურება, რომ დავატრიალეო. ამ დროს ჩაიქროლა ჩამოვიდა კიბეზე. ძალიან ნელა მოდიოდა სახე მოღუშული. რა იყო მეთქი? მოკდაო. ცრემლი წამოუვიდა. ავირია თავბრუდა მეხვა. იქნებ შეცდნენ, ათასი რამე შეეშალათ და რაღა ამაში იქნებიან მართლები მეთქი. მაგრამ მაშინვე მივხვდი. სისულელეს ვამბობ. Chili dan shot cha cha bala chili cha cha dan so fuyo bari at you can't.
მანქანა სიპარავთ რა? ჰა? მე ჩასხედი. ჩასხედი და მალე წადით რა. ჰა, ჰა, მიდით, ბიჭებო. ჩაი ქრულა აქამდე ორჯერ შევიდოდა. მოიც, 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 მოიც. აბა ერთად მივაწოთ. 1 2 3 ჰა? აბა ცოტაც, ცოტაც წავიდა, წავიდა. არაფრის ბიჭებო, არაფრის. რას მეყვერე ხალ, გალბატონო. შედი სახლში და დაეძინე. სადაც გინდა იქ დარეკე. სადაც გინდა, სადაც. მოიცა, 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 ხელი გამიშე. შე რას აკეთებ, ბიჭო? უბანში იმყოფები. არაფერი შეგეშალოს. აგ მანქანის დედაც. აპაპაპაპაპაპა, არ გავიგონო რიჟა ბაზარი. ავიდეთ ყველანი შენთან. შესანდობარი დავლიოთ. რა გაგიხსნათ ერთ მანქანა, ბიჭო, რა ბიჭი მოკვდა იცი? დაგვეჩაგრნე შვილები, ომი და ჯანდაბა არ აკლია. ცოდო არ არის, ან გეკითხები. მანქანასაც აღარ მივა, წემ მაგის. რა გაგიხსნათ ეგ დამპალი მანქანა, გეკითხები. არ იცით რა? ო, იმიტომ არ იცით რომ დამპლები ხართ. სიკუდილი ბოძებს, სიცოცხლე ქურდებს. ხელი არ ამამიგდო. რა გაყოფილება, უბანში იმყოფებით, ხელი გამიშვით. ხელი გამიშვით მეთქი. უბროსო. უბროსო. ჩაი ხოზე თუ რა არის? მომხედეთ, სუდათ ვარ, ვიბრიდები. ე. უბროსო, შეახვარო. გააღეთ, ახრება, უნდა გამაგიჟოთ, გააღეთ. ვიხრჩობი, კაცი, გააღეთ. როგორ ახარ? რატო დამოგავეს, ბიჭო? მე რე მოგიყვები. თავარი არ იჩივლო. პრობლემა არ არის, მოგვარდება ეგ საქმე. ბიჭო, სადიყავით, ამის გავეგოდე, ასე შეიძლება? მანქანის ქურდობაღა გაკალდა. მოიცე, მოიცე, რა ზბოდობს? გზაში მოგიყვები მანქანით თავართ. ვინ გიზეს მანქანაში? მოდარი. რა უყო, ვერ გავიგე. ძალით როგორ შემოუშურო ამ კაცს, ა? მანქანაში ვიქნები. ძაღლებში როგორ არის ციგივი? ლექს პატივის ცემით უნდა მოექცე, თუ გინდა რომ კარგი ძაღლი დადგეს. ძაღლი რა შუში? პრინციპია იგივე. შენ კი როგორც 10 წლის წინ ექცეოდი, ისე ისე უნამუსო და ტერორებ. გინდა გადარიო? აა, გადაირევა და მეიღებს. ვერ მოერევი. გაიზარდა უკვე. ციხიდან გამოგიყვანა რა მოერევა აგიტყდა. სუდია რომ სამაგეროს ვერავის გადაუხდი. ავარიაში დაიღუპა კაცი. შუა ღამით წამოგაგდე ოდიში. ეგ არაფერი. იმ დღეს რატო არ მესროლე? რატო გადაიფიქრე? აბა ეგ რა კითხვა? არ შეიძლება ეგეთი კითხვების დასმა. მაინც ვერ ვასწრებდი სროლას. თანაც ვივარაუდე, ცუდი კაცი არ გაიზრდება მეთქი. ღმერთმა არქნას. ღმერთმა არქნას რო შევწდე. ისე იყავი სროლის ღირსი. ერთდროულად დავკარგეთ ძმაკაცები გატეხა მაგრად. ომი დიდი იდიოტობა არა? გააჩნია როდის და გააჩნია ვისთან. სასმელი რო ამოგვეტანა კარგი იქნებოდა. წაუგცევდით ჩიკას. არა, დღეს არა. ხოლმე გამოვიდეთ და
ამასაც წაუქციოთ და რეზოსაც. კარგი. ზოგჯერ რაზე ვფიქრობ, იცი? აუნდ ახლა შენ არ გააკეცინოს. შენ ჭადრაკს რო გავყოლოდი, როგორ ფიქრობ? გავხდებოდი ჩემპიონი. თუნდაც საქართველოს ჩემპიონი. აი ძაკი. კი არ ტრაბახობ. რა ხალხი მყავს იცი დამარცხეულ. არა, ნონა არა, მაგრამ კროსმეისტერები და რამე. გახდებოდი. ან გავხდებოდი, ან არა. ისე როიწოდე კანაბობაც არ არის. ჭადრაკზე პატარა საქმე. ზურაბს სამადაშვილი, ხმაურიანი დღეები. ინსცენირების ავტორი და დამდგმელი რეჟისორი ლევან ლორკიფანიძე. ხმის რეჟისორი რომეო ტერგრიგორიანი. მუსიკა ნიკო ფაჩუაშვილისა. მსახიობები გივი ჩუგუაშვილი, თემურ ნაცვლიშვილი, გოგა პიპინაშვილი, გოგა გორგასანიძე, კახა ჭოლაძე, გიორგი ცინაძე, ნიკა წერედიანი, ჯემალ მელქაძე. საქართველოს რადიო 2002 წელი.